აჭარისა და საერთოდ სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს საფუძვლიანი შესწავლის მიზნით აუცილებელი იყო შექმნილიყო სამეცნიერო კვლევითი დაწესებულება. სწორედაც ამიტომ 1948 წელს საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის გადაწყვეტილებით აჭარაში შეიქმნა ბათუმის ნიკო ბერძენიშვილის სახელობის სამეცნიერო კვლევითი ინსტიტუტი, რომელმაც აი ამ უნიკალურ შენობაში დაიდობინა. 2011 წლიდან, როგორც დამოუკიდებელი სტრუქტურული ერთეული, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის დაქვემდებარებაშია. სამეცნიერო კვლევითი დაწესებულება თავიდანვე მრავალდარგობრივი იყო. აქ შეისწავლება და შეისწავლებოდა აჭარისა და მისი მომიჯნავე მხარეების, ასევე თურქეთის სახელმწიფო საზღვრებში მოქცეული ძირძველი და მოაჯირი ქართველების ისტორია, არქეოლოგია, ეთნოლოგია, ფოლკლორი, დიალექტოლოგია, სოციოლოგია, ხელოვნებათმცოდნეობა. ასევე ამ ბოლო პერიოდში ქალბატონ შუშანა ფუტკარაძის ხელმძღვანელობით დავიწყეთ სტამბოლის ქართული სავანის ბიბლიოთეკისა და არქივის შესწავლა. უკვე დაბეჭდილია უნიკალური დოკუმენტების კრებული მასალები სტამბოლის ქართული სავანიდან. ჩვენი თანამშრომლების მუშაობა ეფუძნება საარქივო დოკუმენტებს, საველე ექსპედიციების შედეგად მოპოვებულ აღმოჩენებს. გამოცემულია სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს აჭარის ისტორიის ნარკვევების 8-ტომეული, ასევე აჭარული საუნჯე, უცხოურ ენაზე წიგნი, ალბომი აჭარა. სტუდენტებისათვის და დაინტერესებულ პირთათვის სახელმძღვანელო აჭარა ტურისტულ მხარეთმცოდნეობითი რესურსები, ასევე 2000-ზე მეტი სხვადასხვა მონოგრაფია დაკრებული. ჩვენი თანამშრომლები ახორციელებენ თარგმნელობით საქმიანობას. უკვე გადათარგმნილია სპეციალური სხვადასხვა ლიტერატურა და სახელმძღვანელო. მათ შორის აღსანიშნავია დევიდ ბრაუნდის საქართველო ანტიკურ ხანაში და თომას ჰილანდ ერიქსენის მცირე ადგილები, ვრცელი საკითხები. ჩვენ მონაწილეობთ არაერთ ადგილობრივ და საერთაშორისო ფონდების მიერ დაფინანსებულ გრანტებში, სამეცნიერო პროექტებში. ყოველწლიურად ტარდება სხვადასხვა სესია და სამეცნიერო კონფერენცია. მათგან აღსანიშნავია ბათუმი, წარსული და თანამედროვეობა და ჩვენი სულიერების ბალავარი. გამოიცემა ამ კონფერენციის მასალათა კრებულები. ნიკო ბერძენიშვილის ინსტიტუტს გააჩნია მდიდარი სამეცნიერო ფონდი საექსპედიციო დღიურების, წლიური ნაშრომების, ფოტოების, ილუსტრაციების სახით. სამეცნიერო დაწესებულებას ასევე ემსახურება ბიბლიოთეკა 20,000-ზე მეტი წიგნადი ფონდით, რომელიც შეიცავს იშვიათ გამოცემებს ქართულ და უცხოურ ენებზე. და იგი წარმოადგენს მნიშვნელოვან სამეცნიერო ბაზას მოსწავლეებისათვის, სტუდენტებისთვის და მეცნიერებით დაინტერესებულ სხვა პიროვნებებისთვის. ნიკო ბერძენიშვილის ინსტიტუტის დაარსებისთანავე დაიწყო ფოლკლორული, დიალექტოლოგიური, ეთნოლოგიური საკითხებით დაინტერესება და იმ დღიდან მოყოლებული ჩვენი ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომლები ნამდვილად ნაყოფიერი სამეცნიერო საქმეების პარალელურად ეწევიან აქტიურ საველე საქმიანობას და ამ საქმიანობას ეწევიან არა მხოლოდ აჭარაში, არამედ ძირძველ ჩვენს ტერიტორიებზე ტაო-კლარჯეთში. ჩვენი ყოველდღიური საქმიანობა არა მოიწურება მხოლოდ კაბინეტური საქმიანობით. ჩვენ გავდივართ აქტიურად ხალხში, კუთხეში, სოფელ-სოფელ, ვეძიებთ უამრავ მასალას, ვიწერთ და ამ გზით დაგროვდა, ვაკვირდებით ხალხს, ხალხის ყოფა-ცხოვრებას, მათ ზნე-ჩვეულებებს, მათ ტრადიციებს, ვაკვირდებით მათ სულიერ სამყაროს, მეტყველებას და სწორედ ასეთი საველე ყოველდღიური აქტსამუშაობის შედეგად დაგროვდა ძალიან დიდარი ფოლკლორული, ეთნოლოგიური, დიალექტოლოგიური მასალა, რომელიც ინახება ჩვენს ფონდებში, ინსტიტუტის ფონდებში და მიმდინარეობს ამ მასალების ეტაპობრივი გამოცემა. აქვე დავსვენ, რომ გარდა აღნიშნულისა, ჩვენი ფონდები ინახავს ძალიან მდიდარ ეთნომუსიკალური ფოლკლორის მართლაც უიშვიათეს ნიმუშებს და სწორედ ასეთი საველე საქმნობის შედეგი არის ის, რომ დაგროვდა ძალიან ძვირფასი მასალა და გამოვლინდა განსაკუთრებით ბევრი ისეთი ახალი სიტყვა, რომელიც არ არის შესული ადრე გამოცემულ ლექსიკონებში და ინსტიტუტის ერთ-ერთი აქტუალური, ერთ-ერთი საგრანტო, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი არის, რომ ამ პროექტის ფარგლებში
წლებში გამოვა 2023 წლისათვის დიალექტის დარგობილი ლექსიკონი და სწორედ ამ ლექსიკონის საშუალებით ხალხში სახალხის მეხსერებით შემონახული სიტყვა ისევ გაცოცხლდება, ისევ ხალხს დაუბრუნდება. ჩვენი ინსტიტუტის მეცნიერ თანამშრომელთა საქმიანობა უდაოდ არის უანგარო ერთგული მსახურება ქართული სიტყვისადმი, ქართული ენისადმი, მსახურება კუთხისადმი, მსახურება სამშობლოსადმი და ეს კი თავის მხრივ ხელს უწყობს ეროვნული მუხტის გაძლიერებას, ეროვნული ცნობიერების, ქართული სულისკვეთების გაღრმავებას. Arkeologisë dhe khelovnebis historiis mimartulebas stavlobs kartuli kulturuli memkudreobis zeklebs. Shua saukuneebis saeklesio arkhitekturas, hesimagreebs, hidebs, shua saukuneebis monumentur kedlis mkhatrobas. Soret institutis mier ikna shestavlili, tskhaltis unikaluri freskuli mkhatroba. Institutsa aks zalyan didi tsvili am freskuli mkhatrobis shenarchunebis, restavratsia konservatsiis sakmeshi. Რელიეფური ქანდაკების ნიმუშებს, რომელთა ნაწილი არის აღმოჩენილი არქეოლოგიური გათხრების შედეგად. Გარდა ამისა, ჩვენ ვსწავლობთ უნიკალურ ხის მეჩეთებს, ხეზეკვეთილობის ნიმუშებს, ქართული ნაკარგობის, ხალხური ხელოვნების, დეკორატიული ხელოვნების ნიმუშებს. Ამავე დროს აი ამ მიმართულების სწავლის სფეროა ბათუმის არქიტექტურა, მისი ურბანული ხელოვნების ნიმუშები, რა თქმა უნდა, მისი როგორც წარსული, ასევე თანამედროვეობა, თანამედროვე არქიტექტურული ტენდენციები და ამავე დროს კონტექსტი ისტორიული ძველი ქალაქისა და თანამედროვე ქალაქის ურთიერთმიმართებას. ქართული კულტურული მემკვიდრეობა გამოხატავს ჩვენს ქართულ მენტალობას და სწორედ ეს არის მნიშვნელოვანი, რომ განსაზღვროთ თითოეული ნიმუშის როგორც მხატვრული ღირებულება, ასევე ისტორიული კონტექსტი და ის თუ რამდენად გამოხატავს ის ქართულ თვითმყოფადობას. რა თქმა უნდა, ხელოვნების ისტორიის სწავლა ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ აი ამ ქართული კულტურული მენტალობის გამოხატვის თვალსაზრისით. როდესაც მეცნიერების ვერცერთი დარგი ვერ ადგენს თუ როდის არის ნიმუში შექმნილი, ამ შემთხვევაში ხელოვნებამცოდნეობითი კვლევის მეთოდები არის განსაზღვრელი მისი ისტორიული თარიღის დადგენისათვის. ჩვენი კვლევის სფეროში შემოდის არა მარტო სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ისტორიული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები, ასევე ტაო-კლარჯეთის, თურქეთის, საქართველოს კულტურული მემკვიდრეობა, მათი შემორჩენილი, ჯერ კიდევ შემორჩენილი უნიკალური ნიმუშები და საცხოვრებელი სახლები, რომლებიც გამოხატავს როგორც ზოგად ქართულ თავისებურებებს, ასევე რეგიონის ლოკალურ მხატვრულ დამახასიათებელ ნიშნებს. განულილი წლებისა და საქმიანობის მანძილზე იგი თაობათა ღირსეული ცვლის მაგალითად იქცა. აქ მოღვაწე სახელოვანი მეცნიერების დამსახურებით ინსტიტუტი აჭარაში ქართულოგიური კვლევის უძლიერეს კერად ჩამოყალიბდა. საომავლოდაც წარმატებით გაგრძელდება ამ დიდი ეროვნული საქმისადმი სამსახური.